მოსწავლებს თეთრი მაის ურებითა და ფერადი წარწერებით ქუთაისში დღეს სკოლაში ამჩნევდით. მათთვის 18 მაის ბოლოზარი დაირეკა. 12-წლიანი ყოველდღიურობა მოსწავლებმა უკან მოიტოვეს და ცხოვრების ახალ ეტაპზე გადავიდნენ. სკოლის დასრულება ერთ-ერთი რელევანტური არის ადამიანისათვის. გული მწყდება იმასთან დაკავშირებით, რომ სკოლას უტავებ ხა და ცოტა რთულია ამასთან განკვლევა, მაგრამ ვამაყობ იმით, რომ პირველსკოლელი ვარ. ყველა ჩვენთაგანს უხარია სკოლის დამთავრება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ გულში რაღაცები და არ ვიგროვდება, რადგან ჩვენს მეგობრებს 12 წლის განმავლობაში გაცნობილ ხალხს, ბავშვებს, რომ ემშვიდობებით. დადებითად შევაფასებდი ამ 12 წელს, ეს ჩემთვის ბევრი გამოცდილების მომცემი იყო. განსაკუთრებული დღე არის. ძალიან კარგი არის, რომელიც მხოლოდ ერთხელ გვექნება ჩვენ და მე ჯერ არა. 12 წელი იყო. ძალიან ბევრი თავგადასავლებით სავსე, ძალიან მაგარი დრო იყო ეს 12 წელიწადი. ამ სკოლაშიც მე სამი სკოლა მაქვს გამოცდილი, მაგრამ ამ სკოლაში ყველაზე მაგარი დრო მაქვს გატარებული, იმიტომ რომ ამ სკოლამდე ძალიან ბევრი რაღაც მომცა. ამ დღისთვის სკოლაში განსაკუთრებული სამზადისი ჰქონდა. დილი დამხიარული და საზეიმო განწყობა იყო. დაიდგა პერფორმანსები, სადაც სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და განსაკუთრებით დამამთავრებელი კლასის დამრიგებლები ფიგურირებდნენ. ეპოქა შექმნა აქ აღზრდილმა თაობებმა და ეს თაობაც ახალი ეპოქა შექმნის თავისი სამშობლოსათვის. გვინდა მოვეფეროთ ბავშვებს და გვინდა რომ მათაც თავისი ემოცია დახარჯონ დღეს და გამოხატონ ის მადლის სიყვარული ერთგულება, რომელიც აქიდან წაყვა. მიმდინარე სასწავლო წლის ბოლოს არის საქართველოს ყველა გამოსაშვები კლასისთვის დაირეკა. ჩვენ მათ წარმატებებს ვუსურვებთ. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.